ქართული ოცნება მუშაობს ახალ პროგრამაზე, რომელიც არის სპეციალურად გათვლილი პენსიონერებზე. ეს არის პენსიონერების დასაქმების პროგრამა, რომელიც გულისხმობს სპეციალურად პენსიონერებისთვის განკუთვნილ საგადასახადო შეღავათებს იმ კომპანიებისთვის, რომლებიც დაასაქმებენ პენსიონერებს. ეს არ გულისხმობს არავითარ შემთხვევაში არც პენსიის მოხსნას და არც სოციალური შეღავათების მოხსნას. ეს არის დამატებითი შემოსავალი, არის იმისთვის, რომ ბევრმა ადამიანმა, რომელსაც გააჩნია ძალიან საინტერესო გამოცდილება და პოტენციალი, თუნდაც მცირე მასშტაბით გამოიყენოს ეს და შეზინოს თავისი გამოცდილება, გადასცეს ახალგაზრდა თაობას. ამ პროგრამას ერქმევა ცხოვრება გრძელდება და ალბათ უახლოეს დღეებში იქნება პრეზენტაცია. პროგრამაზე მუშაობენ შრომის, ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა სამინისტრო და ასევე ფინანსთა სამინისტრო. ძალიან საინტერესო პროგრამაა და დარწმუნებული ვარ, რომ ამ პროგრამით ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გაკეთდება, ვინაიდან ბევრ ადამიანს მიეცემა ცხოვრების ხალისი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის პოტენციალი, რომელიც არსებობს უფროს თაობაში, შესაძლებელია უფრო კარგად იქნას გამოყენებული და მათთვისაც იქნება ეს ძალიან კარგი, ვფიქრობ. ამიტომ საინტერესო პროგრამაა, ალბათ ამ კვირაში მოხდება ამ პროგრამის პრეზენტაცია და უფრო მეტ დეტალს მოგვიანებით შეიქმნება.